მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ჩვენ ისევ და ისევ ხვდებით ერთმანეთს და ჩვენი შეხვედრის ადგილი ისევ და ისევ არის ორქიდეომანია YouTube-ზე. ეს არის ორქიდეების და არა მხოლოდ ორქიდეების მოყვარულების არხი. ასე რომ, თუ ვინმე გვესტუმრა დღეს ამ არხზე, შემოგვირთვით, იმიტომ რომ ვისაუბრებთ საკმაოდ აქტუალურ თემაზე, რომლის აქტუალურობაც არასდროს არ დაიწევს და ეს არის ყვავილების მორწყვა. ვისაუბრებთ არა მხოლოდ ორქიდეებზე, არამედ სხვა ყვავილების მორწყვის თავისებურებებზე და რა თქმა უნდა, ორქიდეები ქვეყოლება ჩვენ აქ მთავარ მოქმედ გმირებად. მაშასე დავიწყეთ. რამოდენიმე ხნის წინ ჩავწერე ვიდეო ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომების შესახებ, ოღონდ ეს ეხებოდა მხოლოდ ორქიდეებს და ამ ვიდეოს საფუძვლად დავდე გამოკითხვა, რომელიც გავაკეთე ორქიდეების მოვლისა და მათი მეთოდების Facebook გვერდზე. მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, რომ საშუალო აქტიურობა იყო ამ გამოკითხვაში, მაგრამ გამოკითხულთა უმრავლესობამ თქვა ესეთი რამ, რომ ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომების 4-ეულში თუ 5-ეულში პირველი ადგილი უჭირავს ორქიდეების მორწყვას. და მე მინდა დღეს განვზოგადდე, რადგან უკვე გაზაფხულია, ძალიან ბევრმა ყვავილმა მოიყარა თავი ჩვენს ფანჯრის რაფებზე, ზოგჯერ ვყიდულობს, ზოგჯერ ჩუქნიან, ძალიან კარგი, ეს ყველაფერი ძალიან ლამაზია და ყველა ამ ყვავილს, რა თქმა უნდა, უნდა მოვლა და პირველ რიგში უნდა შესაბამისად მორწყვა. ამიტომ მე მინდა ეს ვიდეო იყოს უფრო ზოგადი, ასე რომ ჩემო მეგობრებო, თუ თქვენ პირველად ხართ ამ არხზე და მოხდა ისე, რომ ორქიდეები არ გაქვთ, მაგრამ გაქვთ სხვა ყვავილები, დააკვირდით ქვედა მარჯვენა კუთხეში რა ფერია სიტყვა subscribe ან გამოწერა ან პატვისაც ან ნებისმიერ სხვა ენაზე. ეს სიტყვა თუ არის წითელი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ ვმეგობრობთ და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ. თუნდაც ახლა შეგიძლიათ დააჭიროთ, გააქტიუროთ და ჩვენ ვიქნებით ერთად და თქვენ მიიღებთ ინფორმაციას სხვადასხვა ვიდეოების შესახებ, რომელიც ამ არხზე აიტვირთება და აიტვირთება საკმაოდ მალე. მორწყვის შესახებ ვიდეო ნაწილი 2. სცენარის მორწყვა არის მცენარის მოლის ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრი, რადგან ჩვენ ვიცით, რომ მცენარე წყლის გარეშე ვერცლებს და ყველა მცენარეს აქვს თავისი თავისებურება, ბიოლოგიური ციკლი, რომელშიც მორწყვა და წყლი ტკვება საკმაოდ დიდ ადგილს იჭერს. ამიტომ, ვიდრე უშუალოდ მორწყვის თავისებურებებზე გადავიდოდეთ, მინდა რამოდენიმე თემაზე შევთანხმდეთ, იმისათვის, რომ მე გაგვიადვილდეს ყვავილების მორწყვა. იქნება ეს მოყვავილე მცენარე თუ უბრალოდ ფოთლოვანი, ისე როგორც გვიმრა. და პირველი და აუცილებელი თემა არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიცნობდეთ ჩვენს მცენარეს. არის ხოლმე, რომ მცენარეს გჩუქნიან, ან ყიდულობთ, უბრალოდ არ ვიცით მისი სახელი, როგორ ვიქცევით. ამისათვის შევდივართ ინტერნეტში, ნებისმიერ ბრაუზერში და ვკრიფავთ შემდეგ მისამართს. საუბრის ნაცვლად ალბათ აჯობებს, რომ მაგალითი წარმოგიდგინოთ, ეხლა გავხსნით ჩემი კომპიუტერი და მისამართების ველში ავკრიფოთ ყველაზე მარტივად პირველად, როდესაც ვკრიფავთ www.quavilebi. მე ახლა დამახსოვრებული აქვს და ავტომატურად მიკრებს წერტილი G შესვლა და გაიხსნება ჩვენი შეუცვლელი და საყვარელი საიტი ყვავილების მოვლის შესახებ. ძალიან მოსახერხებელი და რაც მთავარია ქართულ ენაზე. ხედავთ ანბანურ კატალოგს, თემატურ კატალოგს და ძალიან ბევრი რამის გაგება შეგიძლიათ ამ საიტიდან და შეგვიძლია აღმოვაჩინოთ თუნდაც რა ხქვია ჩვენ საყვარელ მცენარეს, რომელმაც ჩვენთან ერთად დაიმკვიდრა ადგილი. მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ არ ვიცით რა ხქვია მცენარეს, მაშინ ისევ და ისევ ინტერნეტს მიმართავთ და ოდნავ განსხვავებული მეთოდით ვიქცევით. გადავუღოთ სურათები, აქ რამოდენიმე სურათი გადავიღე, მოემზადე წინასწარ. აი ეს არის სურათები. შევინახავთ ან კომპიუტერში, ან შეგვიძლია მობილურშიც გადავიტანოთ. შევდივართ, რა თქმა უნდა, ისევ Google-ში, Google-მა ყველაფერი იცის და აი აქ, სადაც არის მისამართების ველი, აი აქ ავკრიფოთ ესეთი სიტყვა images google.com.
და ამ შემთხვევაში Google-ის საშუალებას მოგცემს, რომ დავიწყოთ ამა თუ იმ საგნის, კონკრეტულ შემთხვევაში მცენარის ძებნა სურათების მიხედვით. რას ვაკეთებთ? გადმოვკაჩოთ ეს ჩვენი სურათი აი აქ საძიებელში. აი აქ. Google-ი იწყებს ძებნას. გარკვეული დრო დასჭირდება, რაღაც მოძებნა. Ну, უმეტეს შემთხვევაში ეს არის ინგლისურ ენაზე. ვეძებთ შესაბამისი სურათების მიხედვით. აი, ეს უფრო მეტად გავს ჩემს ორქიდეას. აი ეს. ეს უკვე არის ინტერნეტში განთავსებული სურათი, კი ბატონო. აი ეს ორქიდეა. დიახ, ეს არის. ესტუმროთ საიტს და რას გვეტყვის ახლა Google-ი? რასთან გვაქვს ჩვენ საქმე? ციმბიდიუმი. დიახ, ეს არის ორქიდეა ციმბიდიუმი და ამ შემთხვევაში Google-ი ამოგვიგდებს ინგლისურად დასახელებას. მაგრამ თუ ინგლისური კარგად არ ვიცით, რას ვაკეთებთ? უკვე ვიცით მისამართი ყვავილები, G შევდივართ. ასოც ს და ვეძებთ. ვეძებთ ციმბიდიუმს და როგორც კი ციმბიდიუმს ვიპოვით, ვიპოვე გადასარევი. ანუ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ციმბიდიუმების შესახებ, თუ როგორ შეიძლება მოუაროთ ციმბიდიუმს. მაგრამ თქვა და არ გვაქვს ორქიდეა, ხო? და გვაქვს სხვა ყვავილი, ჩვენი საყვარელი მცენარე. ავიღოთ მაგალითად, აი ეს, ლათინური დასახელება ნამდვილად არ ვიცი. ჟაუნესი. Google-ი ეძებს ჩვენს ყვავილს, იპოვა რაღაც. და აქ ჩამოვიდეთ, ნახოთ სურათით. აი. აი ეს ყვავილია. კი ბატონო. აი შევიდეთ. ვეძიოთ რომელიღაცა საიტს. მე ახლა აბსოლუტურად ალბეთზე ვაწკაპუნებ, რომ ვიპოვო ამ ჩემი ყვავილის დასახელება. ოქსალისი. ანუ ვიცით, რომ ამ ყვავილს ჰქვია ოქსალისი. დავუშვათ, ამდენი ინგლისური რესურსი ჩვენ არ გვაქვს, რას ვაკეთებთ? რა თქმა უნდა, ყვავილების მოვლა. ამ ყვავილები ჯი, ეს ერთი და იგივეა, ყვავილების მოვლა. ყვავილები ჯი. ანბანური მენიუ. პეულობთ ასო ო. ნახოთ ახლა, გვაქვს თორე ჩვენ აქ ოქსალისი. ძალიან კარგია, რომ ეს საიტი შეიარაღებულია საკმაოდ მდიდარი ფოტომასალით. აღმოაჩინეთ ჩვენი ოქსალისი. რატომ გავაკეთე ეს ყველაფერი? იმისათვის, რომ მეგობრებო, ძალიან ხშირად არ ვიცით ხოლმე ჩვენი ყვავილების მცენარეების სახელები და არის, რომ ძალიან გვიჭირს მათი მოვლის თავისებურებების გაგება. აქ ყველაფერი წერია, ასე რომ რეკომენდაციას ვუწევ ამ საიტს და დაბლა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება მისამართი. რატომ დავუთმე ამ ხელა დრო მცენარის მოვლას? იმისათვის, რომ აქვე უნდა გავაჟღერო მეორე თემა, რაზეც უნდა შევთანხმდეთ. არის ის, რომ არ არსებობს, მეგობრებო, უნივერსალური მეთოდი. არსებობს რეკომენდაცია, რომელიც სასურველია და რიგ შემთხვევაში აუცილებელია გავითვალისწინოთ, მაგრამ უნივერსალური მეთოდი არ არსებობს. ეს რას ნიშნავს? რომ მორწყვის თავისებურება უნდა გავითვალისწინოთ იმის და მიხედვით, თუ სად დგას მცენარე. თუნდაც ერთი და იგივე მცენარის პირობებში, ახლა მე განსხვავებულ პირობებს გაჩვენებთ. ეს არის დეკორზე ორქიდეა, ეს არის ორქიდეა ქოთანში. თუნდაც ერთი და იგივე მცენარის პირობებში, სხვა და სხვა გეოგრაფიულ არეალზე
თუნდაც ერთი და იგივე ოთახში, სხვადასხვა კუთხეში განსხვავებულია მიკროკლიმატი და შესაბამისად უნდა გავითვალისწინოთ ტემპერატურა, ჰაერის ტენიანობა, ასევე ჰაერის ნაკადები და განათება. ყველაფერი ეს კომპლექსში მოდის მორწყვასთან და ზუსტად ამას ქვია მცენარის მოვლა. და ამიტომ არის ხოლმე, რომ ვამბობთ, რეკომენდირებულია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნდა მოხდეს მეთოდის აბსოლუტური კალკირება, ესე არ გამოვა, რადგან როგორც ვთქვი, სხვა მრავალი თემებიც არის გასათვალისწინებელი. ანუ პირველი გავიცნოთ ჩვენი მცენარე, მეორე დავაკვირდეთ, სად გვიდგას ჩვენი მცენარე. მესამე საკითხზე, რასაც უნდა შევთანხმდეთ, არის ის, რომ ნებისმიერი ზემოქმედება მცენარესთან წყლის დახმარებით უნდა მივაწეროთ როგორც მორწყვა. უნდა გავითვალისწინოთ როგორც მორწყვა. ანუ ხშირად არის ხოლმე, რომ მოყვავილეები, განსაკუთრებით მოყვარულები ჩივიან, რომ აი ყვავილი ფუჭდება, კვება, ვრწყავ და როდესაც უკვე ჩავეძიებით ხოლმე, აღმოჩნდება ეგეთი თემა, რომ აი თქვათ, წინა დღით მოვრწყე ჩემი ყვავილი, მაგრამ მინდოდა შემეშველებინა მკვებავი და დღეს ისევ მოვრწყე. არავითარ შემთხვევაში ნებისმიერი ზემოქმედება მცენარესთან წყლის დახმარებით იქნება წმინდა წყლის მორწყვა, თუ კვებავით, ვიტამინით ან სასუქით გამდიდრება და ეს მოხდება წყლის დახმარებით, აღიქმება როგორც მორწყვა. ანუ ცალკე ვთქვათ, სასუქით გამოუკვებე, წყალში გავაზავე და ხვალ უნდა მოურწყა, ან საღამოს უნდა მოურწყა და დილა სასუქი, ესეთი რამე არ არსებობს. ეს ყველაფერი არის მორწყვის რუბრიკიდან და ამიტომ არის ხოლმე, რომ ჩვენი მცენარეები გადარწყვის გამო ძალიან ხშირად ზედმეტი მორწყვის გამო იღუპებიან. შემდეგი თემა, რომელზეც ასევე უნდა შევთანხმდეთ, არის ის, რომ მეგობრებო, მორწყვა უნდა გავმიჯნოთ ტენიანობის ამაღლებასთან. და რატო? რა თქმა უნდა, როდესაც ყვავილს ვრწყავთ, ტენიანობა იწევს მაღლა, იმიტომ რომ ტენიანობა სხვა არაფერი არ არის და ამის შესახებ არსებობს ვიდეო, ნახეთ. ტენიანობა სხვა არაფერი არ არის, თუ არა წყლის უწვრილესი ნაწილაკების შემადგენლობის მაჩვენებელი ჟანგბადში, ჰაერში. მაგრამ, როდესაც ჩვენ ყვავილს ვწყავთ, რა თქმა უნდა, ტენიანობა იზრდება. შეიძლება მიაღწიოს სასურველ დონემდე, მაგრამ ეს არის დროებითი მოვლენა. დაახლოებით 1 საათში, 2 საათში, ან შეიძლება უფრო მალეც, იშვიათ შემთხვევაში უფრო გვიან, ჰაერის ნაკადების გამო ის ტენი, რომელიც მცენარის გარშემო მორწყვის შედეგად იყრის თავს, ჰაერის ნაკადების მოძრაობის გამო გადადის, ვთქვათ, ოთახის სხვა ადგილზე. ტენიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი მცენარების მოვლაში, ამიტომაც ამაზე უკვე დავიწყეთ ყურადღების გამახვილება. ნახეთ სახელის ნიშანი ზედა მარჯვენა კუთხეში და აქ ნახავთ თქვენ ვიდეოს ზოგადად ტენიანობის შესახებ და ჰიდრომეტრების შესახებ, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, თუ რა და როგორ უნდა გამოვიყენოთ და რატო. და რას ვამბობ, რომ ტენიანობის გაზრდა ხშირი მორწყვით არის დაუშვებელი. მეგობრებო, ჯობია რომ ყვავილს ოდნავ დააკლდეს, ძალიან არა, ოდნავ დააკლდეს წყალი, ვიდრე გადავწყათ და ძალიან ხშირად, განსაკუთრებით ტროპიკული და ეგზოტიკური მცენარეების შემთხვევაში, ძალიან ხშირად, იმის გამო რომ აი ამ ყველაფერს ჭირდება მაღალი ტენიანობა, ვაკეთებთ რას? ვრწყავთ, ვწყავთ, ვამაღლებთ ტენიანობას და ხშირი მორწყვა მცენარეებს აფუჭებს, ალპობს. ტენიანობის გაზრდისათვის ცოტა კიდე სხვა დამატებითი ზემოქმედებები უნდა გავციოთ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიყოთ მორწყვის იმედზე. ამასობაში გავედით ფინალისაკენ. ჩემი ამოცანა იყო, რომ წარმომედგინა სხვადასხვა ტიპის მცენარეები, რომ არსებობს, ამის შესახებ რა თქმა უნდა ვიცით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავეცნოთ ჩვენ სცენარეს, როგორი მორწყვის, როგორი მოვლის პირობები სჭირდებათ და ვთქვით, რომ მორწყვა ძალიან არის დამოკიდებული იმ პატარა მიკროკლიმატზე, რომელიც შექმნილია მცენარის გარშემო.
და ბოლოსკენ მინდა ვთქვა, რომ მორწყვის სხვადასხვა მეთოდები არსებობს. ამ მეთოდების შესახებ შემდეგ ვიდეოში, ვიდეო იქნება ძალიან მალე, გამოიწერეთ არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ რაფერია სიტყვა. და ასევე სასწრაფოდ ეწვიეთ ყვავილების მოვლა ჯის, ყვავილების მოვლის ძალიან კარგ საიტს და თუ თქვენ არ იცით რა ქვია თქვენს მცენარეს, უკვე განვიხილეთ თუ როგორ შეიძლება მცენარის სახელის მოძებნა და დაგვეხმარება ჩვენ ძალიან კარგი საიტი ყვავილები, რაც იგივეა ყვავილების მოვლა ჯი. და ბოლოს, იქიდან გამომდინარე თუ რა ქვია ჩვენ სცენარეს, როგორი წარმოშობისაა, როგორი ბიოლოგიური რითმი აქვს და როგორი მორწყვის რეჟიმი სჭირდება, ჩვენ ვარჩევთ მორწყვის მეთოდებს. ამ ვიდეოში მე მხოლოდ დავასახელებ ამ მეთოდებს და განვიხილავთ შემდეგ. ანუ მორწყვის კლასიკური მეთოდი და სხურება ზემოდან ასე ირწყვება ყვავილების უმეტესობა. მორწყვის შემდეგი მეთოდი შეშკუპება, ვაკეთებ წვიმის ეფექტს პულივიზატორით. ვაწვდით წყალს პულივიზატორით, როგორც ფოთლებს, ასევე ფესვებს, ძირს, იქიდან გამომდინარე თუ ჩვენს მცენარეს როგორი მოპყრობა უნდა. არსებობს ჩაძირვის მეთოდი, ორქიდეების შემთხვევაში ეს არის საკმაოდ კარგი და ეფექტური, მაგრამ არა ყველა ორქიდეის შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში, ყველა ორქიდეის შემთხვევაში. არსებობს ბანაობის მეთოდი, ფითილის მეთოდი და ასე შემდეგ. და ყველაზე საინტერესო კითხვა, თუ როგორ უნდა მივხვდეთ, რომ მცენარე არის მოსარწყავი, მოვიტოვე და შემდეგი კადრი ზუსტად ამის შესახებ იქნება. ეს არის ჩემი ნარცისების ქოთანი, სპეციალურად მოვიტანე, ჩემი ასისტენტია ამ ვიდეოში, რომ პასუხი გავცეთ შეკითხვას, არის თუ არა ეს გრუნტი მოსარწყავი. ერთი შეხედვით რა თქმა უნდა არის, მაგრამ შეიძლება ეს აღმოჩნდეს ერთი შეხედვით. ამისათვის არსებობს რამოდენიმე ხერხი, რომ გავარკვიოთ, არის თუ არა ესათვის მცენარე მოსარწყავი. პირველი, ვაკვირდებით გრუნტს ვიზუალურად და რა თქმა უნდა მოგვიწევს გრუნტში შეღწევა. თუ აღმოჩნდა, რომ გრუნტი არის აბსოლუტურად გამომშრალი, რა თქმა უნდა ვრწყავთ ჩვენს მცენარეს, იქიდან გამომდინარე თუ მორწყვის როგორი რეჟიმი სჭირდება, ანუ ვუშვებთ იმას, რომ ჩვენ წინასწარ ვიცით. ეხლა გრუნტი არის ნახევრად მშრალი, ოდნავ სველია და თითებით ამას ჩვენ ვიგრძნობთ. ამ ყვავილის მორწყვა შესაძლებელია და ასევე შესაძლებელია დავიცადოთ ერთი ან ორი დღე, ანუ ვსინჯავთ გრუნტს. არის ხოლმე, რომ ეს ხის საგანს ჩაარჭობენ და თუ ამოყვა სველინია და ესე იგი მოსარწყავია. ეს ერთი. მეორე, ასევე არის ხოლმე, რომ შეგვიძლია დავათვალიროთ ვიზუალურად. ამისათვის ახლა მე ჩემს ორქიდეას მოვიტან. თუ ქოთანი არის გამჭვირვალე, ვაკვირდებით, აქვს თუ არა ქოთანს კონდენსატი. ამ ქოთანს კონდენსატი არ აქვს. და რას ნიშნავს კონდენსატი? აი მაგალითად შეხედეთ, ჭურჭლის კიდეზე არის წყლის წვეთები, იმიტომ რომ აორთქლება ბოლომდე არ მომხდარა ამ სითხის, ანუ აი ეს სუკულენტების ძალიან ლამაზი ქილა ჯერ არ არის მოსარწყავი. ესე იგი პირველი, ვსინჯავთ ნიადაგს, მეორე, ვაკვირდებით ვიზუალურად. მესამე, ასევე, რომელიც დაგვეხმარება. ჩვენ ასე თუ ისე ვიცით ხოლმე ჩვენი მცენარეების ქოთნის წონა. ანუ როდესაც მოსარწყავია, არის ხოლმე მსუბუქი. თუ თქვათ მაგალითად, ვერ დავწმუნდით ნიადაგის გასინჯით და ვერ ვხედავთ კონდენსატს, ნახავთ ხოლმე, რომ თუ ქოთანი უკვე მსუბუქია, ესე იგი, ნუ მასში წყლის შემადგენლობა, ნიადაგში წყლის შემადგენლობა ცოტაა და დროა მოურწყათ. და რაც შეეხება ეპიფიტების შემთხვევაში და თუ ეს არის ფალენოფსისი, გვეხმარება ფესვის ვიზუალური მხარე. თუ ფესვები არის მოთეთრო, მოვერცხლისფრო, ეს იმას ნიშნავს, რომ ორქიდეა არის მოსარწყავი და სხვა ეპიფიტებიც ასე ირწყვებიან. მაგრამ თუ შეამჩნევდით და განსაკუთრებით თუ ორქიდეომანები შეამჩნევდნენ, მე
ფესვების სითეთრე მოიყვანე ბოლო ადგილზე, რადგან ჩემო მეგობრებო და განსაკუთრებით ორქიდეომანებო, ფესვების სითეთრე, მხოლოდ ფესვების სითეთრე არ არის იმის მანიშნებელი, რომ ჩვენი ორქიდეა არის მოსარწყავი. არავითარ შემთხვევაში. სხვა ყველაფერი დანარჩენი, გრუნტის სიმშრალე, ვიზუალური დათვალიერება, სიმჩატე და პლუს ფესვების სითეთრე უნდა იყოს კომპლექსურად. თუ ეს ოთხივე ნიშანი, მე მგონი ოთხი გამოვიდა, თუ ეს ოთხივე ნიშანი გვაქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ ორქიდეა სჭირდება მორწყვა. თუ კონდენსატია, მაგრამ ფესვი თეთრია, შეიძლება ესეთი რაღაცაც მოხდეს, შემხვედრია, ნამდვილად არნიშნავს, რომ ორქიდეა არის მოსარწყავი. ანუ ეს ყველაფერი ერთობლივად კომპლექსურად უნდა გავითვალისწინოთ. და პლუს ამას, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ ჰაერის ტენიანობას. ყვავილების მორწყვის სიხშირე მიმულია ჰაერის ტენიანობაზე. როდესაც ჰაერის ტენიანობა მაღალია, ყვავილებს ასეთი ხშირი მორწყვა არ უნდა. აქ მინდა დავასრულო ეს ვიდეო, მეგობრებო. იმედი მაქვს, რომ იყო ინფორმატიული და ასევე იმედი მაქვს, რომ თუ მოგეწონებათ, დამილაიქებთ, თუ არ მოგეწონებათ, მიაცით დისლაიკი, დამიკომენტარეთ, მომეცით თქვენი რეკომენდაციები. შეიძლება რაღაც გამომჩა ამ ვიდეოში და ძალიან მოხარული ვიქნები, თუ გამიზიარებთ თქვენს გამოცდილებას, რადგან ჩვენ უნდა გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი.